მშვიდობის, მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ უსმენთ ჭეშმარიტად ქართულ ტალღას, რადიო არ დაიდარდო, საეთერო სტუდიიდან თაკო მელიქიშვილი გეხმიანება და ეთერშია დღეს ხომ პარასკევია, ხო და ეთერშია ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ბედნიერ საღამოს გისურვებ და მადლობა რომ გვისმენთ. ძალიან საინტერესო გადაცემა გელოდება წინ. სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი, რიგით პირველი სტუმარი, მუსიკოსი, პროდიუსერი კახაბერი. ახაბერ, მოგესალმები, საღამოშვიდობის. პირველ რიგში მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და ახლა გვითხარი როგორ ხარ? ძალიან მიხარია, მოკლედ რომ გესტუმრე, მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ ფაქტიურად აი გახსნის დღიდან ამ რადიოში ვარ და პირველად ვსტუმრობ გონი ჩემს გადაცემას. მე ესე მახსოვს რატომღაც. კი ბატონო, ხო და კარგია რომ აი შევხვდით ერთმანეთს. აი ჩემთვისაც ჩაიფიქრე. ხო და როგორია განწყობა? ფოთოსორის თქვენს ჩაი ჩავიფიქრებ. მე უკვე ჩავიფიქრე. მან кайფეხი მაქვს. ხო, რა მეც ხო შორს ამბობენ. როგორ გიგოცოთ ყველა დღესასწაულს, ხო? დღესასწაულს, რა თქმა უნდა, კი, ცოტა მოგვიანებით, მაგრამ ნუ მე გიოცავ რაოსთან ერთად. ეს სრულიად საქართველოს, თქვენს მსმენელს, ჩემს მსმენელს და ძალიან დიდ მადლობას ვეტყვი მსმენელს ყოველთვის, იმისთვის რომ გვისმენს, იმისთვის რომ ჩვენ გვაძლევს უფრო მეტ სტიმულს იმისთვის, რომ ვიმოქმედოთ შემოქმედებითად და მეტი შევთავაზოთ, ასე ვთქვათ, საშუალებდან გამომდინარე. ნუ უფრო მეტი სტიმული გაქვს, ხომ, თავისთავად, როცა მსმენელს უყვარხარ, მოსწონ შენი შემოქმედება. ყოველთვის არტისტის არსებობა დამოკიდებულია მსმენელზე. და იქიდან გამომდინარე, რომ ანუ მსმენელს აქვს სურვილი, რომ ვიარსებოთ, დიდი მადლობა. მადლობა. კიდევ ერთხელ რომ გესტუმრე, აქვე მინდა აღნიშნო რომ სამი ახალი მუსიკალური ნომერი გაჟღერდება დღეს ჩვენი გადაცემის ფარგლებში, ანუ ერთი სიმღერით კი არა, სამი სიმღერით გესტუმრა დღეს. კახაბერი, აქვე მე მინდა შევეხო აი ამ კოვიდის თემას პრინციპში, სანამ სიახლეებზე ვისაუბრებდე, თუმცა ფიქრობ რომ მაინც კოვიდის პერიოდში შეიქმნა სიახლე ები კახაბერი ხანუმები, შესაბამისად გვესტუმრე კიდეც დღეს აი ამ სამი ახალი მუსიკალური ნომრით და აი ეს კოვიდის პერიოდზე ორიოდე სიტყვით. აა კოვიდის პერიოდზე მხოლოდ შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან პროდუქტიული იყო. აჰა. აა ჩემ შემთხვევაში. ანუ უფრო მეტი დრო ქონდა, ხო? ა დრო მქონდა მეტი, ერთი უბრალოდ ასევე დაკავებულობიდან გამომდინარე, საკმაოდ დაკავებული ვიყავი სხვადასხვა პროექტებით, რადგან მე პროდიუსერობ სხვადასხვა პროექტებს და რაღაც ესე მოხდა, რომ 20 ოთში ეს პროექტები, ეს ვთქვათ, ამოქმედა, დაისახა, დაიხვეწა, შეიქმნა, მოკლედ ჩვენ ამ პერიოდში უკვე მომზადებული ვართ, ესე ვთქვათ, შემიძლია ვთქვა, რომ მზად არის ჩვენ ნამუშევარი, ორი აკაპელა ალბომი და ორი EP ალბომი, ანუ მთლიანობაში შემიძლია ვთქვა, რომ 4 ალბომი. Ну, ძალიან პროდუქტიული ყოფილა მართლაც, ეს ბოლო ერთი ალბომი გამოვა წელს ესე ეტაპობრივად. და აგერ პირველად თქვენთან მოვიდა ეს სიმღერები, მაგალითად ამ სახით, რა სახითაც ეს სრულდება. ეს არის ეს ნოსტალგიური, ასე ვთქვათ, თემა, თუმცა ამას აქვს თავის გაგრძელება, შემდეგ, ну, რაც ეტაპობრივად ჩაეშვება. ამის გარდა, იცით ალბათ, მე მაქვს საკუთარი სამოსის ბრენდი. სამოსის ბრენდი, კი ბატონო, ამ თემაზეც მინდოდა გვესაუბრა. ხო, შეგვიძლია მე ვისაუბროთ. არა, ეხლა ვისაუბროთ, რადგან უკვე შევეხეთ ამ თემას, იმიტომ ძალიან საინტერესოა. თქვა, რომ საკმაოდ პროდუქტიული იყო. წელი, რადგან პირველი შოურუმი გაიხსნა ქალაქ ბათუმში. ზაფხულში, ხო, თუ არ ვთქვი, 2020 წელს. ის გაიხო. ასე ვთქვათ, ოფიციალურად კარი გაიღო და შოურუმი, პირველი შოურუმი გაიხსნა ქალაქ ბათუმში. და ძირითადად უფრო თავისუფალ სტილზე მუშაობთ, ხო, მე როგორც ვიცი და შეკვეთებიც არის. რა თქმა უნდა. და პატარებისთვისაც, ხო, მე როგორც გავეცანი. და წელს, ანუ
არის ორი ხაზი. ერთი არის უფრო თავისუფალი და რა თქმა უნდა თემატიკა ისევე მუსიკალური და ნახევრად რა თქმა უნდა, ხომ მე შორს არ წავსულვარ და ასე ვთქვათ არ გავსულვარ ასე ვთქვათ ჩემი სფეროდან, იგივე ეს სამოსის თემატიკა ასე ვთქვათ და კონცეპტუალურობა იმაში გამოირჩევა, რომ ზუსტად იმ მუსიკას, რასაც მე ვაკეთებ წლების განმავლობაში და ამით ცდილო პოპულარიზაცია გაუწიო საქართველოს ქართულს, ჩვენსაც, რა ჩვენია, კი ბატონო. ქართულ ამ შემთხვევაში უკვე პროდუქციას, ასე ვთქვათ, როგორც პროდიუსერმა სამოსიც მემსახურება ზუსტად იგივეს. ერთი მხარე აქვს, აი ესე ცოტა თავისუფალი, მოდერნიზებული ქართული სამოსიდან. ფასები როგორია? ფასები სხვადასხვაა ძალიან, ხელმისაწვდომია. კი, ნამდვილად, რადგან ფასები არის 60 ლარიდან 250 ლარამდე ერთი ხაზი, რომელიც არის ეს თავისუფალი ხაზი, ასე ვთქვათ, ну максимум 300 ლარამდე გააჩნია პროდუქტს და მეორე ხაზი უფრო ძვირია, რადგან ის უფრო ვთქვათ მოდერნიზაცია, რაღაცა ჩოხის, ახალუხის, აი უფრო ასე ვთქვათ ითვლება ძვირიან, ის არის რაღაცა 500 ლარიდან, ну 2500-მდე და ასე შემდეგ. ბავშვებზეც არის, ხო? მე როგორც ბავშვებზე არის, დიახ, ბავშვებზე არის. გამოვიდა წელს რაღაც მაისურები, რომელიც უკვე აღარ არის ფოთაშორის. ნახატებით, ესე ვთქვათ, მხატვრები, რომლებიც ახატავენ მაისურებს და ნუ ისე ხარ ის ხენად კეთდება, რომ ის არის შეიძლება. თუ გახსოვთ, თხადავენახი, ჩვენი მუსიკალური კომპოზიცია, სადაც პერსონაჟები არის ჩვეულებრივად დახატული, ზალიკო სულაკაურის ამ აპლიკაციურ ანიმაციაზე და აი ეს პერსონაჟები არის გადმოტანილი უკვე ასევე ხაზია, რომელიც ქართულ ანდაზებს. აი შეგიძლია გვაჩვენო ეხლა რაც გაცეა? რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. ძალიან მაგარია. ეს ერთ-ერთი ხაზია, ასევე შეკვეთით თუ ხდება. აი ინდივიდუალურად ადამიანს თუ სურს რაიმე ისეთი. კი, აი მეორე ხაზი. ეს არის მეორე. ეს არის მეორე ხაზი, რომელიც კონკრეტულად შეკვეთით უკეთდება ადამიანებზე, სპეციალურად მათთვის და რა თქმა უნდა, ნუ ჩემი. ესე იგი პირველი მომღერალი ხარ, რომელსაც თავისი სამოსის ხაზი აქვს. მე ვარ პირველი არტისტი, რომელსაც ქვეყანაში აქვს თავისი სახელის პირველი სამოსი. და ეს ყველაფერი ბათუმში. ხაზი. გეგმავთ თუ არა იგივეს ფილიში? დიახ, მაქვს სურვილი, თუმცა გამოწერით ალბათ შესაძლებელია, ხო? დღესაც რომ დღეს მაგალითად, აი დღეს ყაბალახი შეიძინეს მაგალითად ფილიში და ჩამოვიდა და თუმცა აქაც კარგი იქნება, რა? კი, კარგი იქნება, მაგრამ ამჯობინე რომ პირველი ნუ თავისთავად ეხლა უნდა იყოს ბათუმში. არის ძალიან ულამაზის ქუჩაზე, ეს არის ესეთი ქუჩა ძველი ბათუმის გამსახურდიეს და მელაშვილის კვეთაშია ეს ძველი ორჯონიკიძის და კამოს კვეთა, ესე იყო ადრე ქუჩები. ეს არის აი ძველი ძუნო ერთი საუკუნის წინ ეს აშენებული ფრანგული სასტუმროსა და ინგლისურ სასტუმროს შუაში. სხვათშორის კიდევ ერთი პროექტი საინტერესო, რომელიც ჩემთვის და ბათუმელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც დაფუძნდა შარშან და განმოხორციელეთ მედიასთან ერთად ბათუმში. ეს არის ძველი ბათუმის მარკეტი, რომელიც რა აზრს მოიცავს, ანუ ეს არის მარკეტი, რომელზეც ხდება გამოფენა, გაყიდვა ამ გზაჯვარედინზე და პირველი გზაჯვარედინია, რომელიც იკეტება ყოველ შაბათ-კვირას, როცა მამინდია და უქმედღეებზე ასევე და იკეტება ეს გზაჯვარედინი, სეირნობს ხალხი ფეხით, ბავშვები, ნუ დარბის მანქანა არ დადის და მორთულია ძალიან ლამაზად და ჩამოდის ასეთი ხელოვანი ადამიანები, ვინც თავის ხელოვნებას აზიარებს, ასე ვთქვა, და ამ ნუ გაზიარების გარდა თუნდაც გამოფენა კარგია. ტურისტებისთვის ძალიან საინტერესო იქნება ეს ადგილი, ხო? თუმცა ჩვენ შარშა სამწუხაროდ ეს ბოლო ერთი წელია. დიახ, მაგრამ ჩვენ კარგი სარეპეტიციო პერიოდი გქონდა, შემიძლია ვთქვა შარშან. ჩვენ გავირეპეტიციეთ, ჩავატარეთ და ასე ვთქვათ, შიდა ტურიზმმა მაინც აჩვენა
იგივე სამოსის თემასთან დაკავშირებით მაღაზიაში და ასევე ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის პროექტი. ძალიან საინტერესო პროექტია, კიდე თქვა. პროექტი არა მარტო მე, არამედ ეს არის დამსახურება იგივე ამ უბნის მაცხოვრებლების, რომლებიც ჩვენ ერთად ასე ვთქვათ, ეს მივიღეთ გადაწყვეტილება, მოხდა ამის გაზიარება ერთმანეთისთვის, ხელმოწერების შეგროვება და ამ თხოვნით შესვლა შემდეგ უკვე მერიაში და შარშან დამტკიცდა ეს პროექტი და ძალიან და ეხლა სეზონზე ალბათ ძალიან ისეთი აქტიური ძალიან უკვე კარგად ასე ვთქვათ გამვლილი ნარეპეტიციები, რასაც ვეძახი და იმედი მაქვს ზაფხულისთვის უკვე ტურისტებსაც მიეცემოთ საშუალება იმისა, ანუ მარტო შიდა ტურიზმს არ გულისხმობ. რა თქმა უნდა, ველოდებით ძალიან ტურიზმს, თუმცა მე შემიძლია ვთქვა, რომ შარშანდელმა წელმა ჩემთვის ესეთი კარგი მაჩვენებელი და გვაჩვენა რა, მოკლედ ამ სამოსთან დაკავშირებით, ამ პროექტთან დაკავშირებით. Да, მე როგორც მივხვდი, ერთ-ერთი მუსიკოსი ხარ, რომელიც მესტუმრა აი ბოლო პერიოდში, ბოლო ამთავების პერიოდში, რომელიც აღნიშნავს, რომ ეს ბოლო ერთი წელი მისთვის მართლაც აი ესეთი პროდუქტიული იყო. ხო, ცოტა ვცდილობ. ხო, ეხლა რაც ვისაუბრეთ, ფიქრობ, არ შეშურდეთ. აა, თუმცა ხო გეუბნებით რა, ის რაც დაგეგმილი იყო შარშან წინ, მაინც მოხდა ამის შარშან ამ გეგმის ასე ვთქვათ ასრულება, შესრულება. მაღაზია იყო არაჩვეულებრივი, სადაც და არის, სადაც ნუ დაკეტილია, მაგრამ გაიხსნება მანე იმედია. სადაც ძალიან ბევრი ხელოვანი ადამიანი იკრიბებოდა, მუსიკოსები, სულ უკრავს მუსიკა, რა თქმა უნდა. ეხა კიდევ დაემატა ჩვენს ამ შოურუმს ვინილების მაღაზია, ანუ ფირსაკრავების, სადაც ასევე ხდება მოსმენა, შესყიდვა დაიწყება, როცა გაიხსნება ეხა, უკვე გამზადებულია და ასე თუ მუსიკის გაზიარება. ასევე დაემატა სტუდია, სადაც ახალგაზრდებს შეუძლიათ შეისწავლონ დიჯეობა. და რა საინტერესო რაღაცეები ხდება მოკლედ თქვენთან შოუში, რომელსაც რომელიც დავიწყე, ეს არის ონლაინ სერიალი, რომელიც მზადდება და უკვე სამი საპილოტე სერია არის მზად და უახლოეს მომავალში ვაპირებ ჩაშვებას, რომელსაც ჰქვია სიდ სექსი ბათუმში. ოჰო, საინტერესო. ეს არის კომედიური სერიალი და ნუ აგებულია ტურიზმზე, ტურისტებზე და ნუ რა თქმა უნდა, ქალაქ ბათუმის პიარზე. და როდიდან ჩაეშვება? ჩვენ ფიქრობთ, რომ აი ამ თვეში მაქვს სურვილი უკვე ჩაუშვა, რადგან სამი სერია მზად არის უკვე საპილოტი. ძალიან კარგი. მოკლედ ძალიან საინტერესო ინფორმაციები მივიღეთ ახლა ჩემი გადაცემის მეშვეობით, ექსკლუზიური ინფორმაციები თანაც. რისთვისაც დიდი მადლობა, ჩვენ საუბარს აუცილებლად გავაგზელებთ. მე დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრი სიახლე იქნება, რომელიც შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მოდი დავაპრემიეროთ ყოველ სნეულებაზე ხანუმები. აი მოკლედ რომ ცირი ანოტაცია რომ გვითხრა. ეს სიმღერა ვიცით თავისთავად? ხო, ვიცით ეს ვერსია, თუმცა ეხა ჩვენ მასრულებთ ამ ალბომიდან ხო, რომელიც ახალი უნდა გამოვიდეს არა, როგორც ხვდები, რადგან ყოველწნეულებაზე ჩვენ გვაქვს ერთი ვერსია, უკვე ძალიან პოპულარული ქვეყანაში, რომელიც ეს რემიქსის სახით არის, გათანამედროვებული სახით. და სხვა შორის ეს იყო წინა სიტყვაობა იმისი, რომ ამ ალბომის შემდეგ, ეხლა რასაც ჩვენ მოუსმენთ, ამის შემდეგ გამოვა EP ალბომი, ანუ პატარა ალბომი და ამ ძველი სიმღერების თანამედროვე ვერსია. და ეხა კი გადავწყვიტეთ, რომ ეს 10 სიმღერა, ეს ნოსტალგიური და ნუ პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ არც ერთ ესე ვთქვათ შეკრულ ჯგუფს, პროექტს მუსიკალურს არ ქონია ბოლო წლების განმავლობაში და ბოლო წლების შემიძლია ვთქვა, რომ ალბათ 30 წარმეტი, ნუ დებიშხნელების შემდეგ არ ყოფილა ეგეთი პროექტი. ეხა კი ხანუმები აი ამ სახით 10 სიმღერა. 10 სიმღერა. 10 სიმღერა გამოვა ალბომი. ჩვენებური ვერსიები, ნაცნობი სიმღერა. არა, ჩვენებური არა. ეს ორიგინალი ვერსიები, უფრო ხანუმების შესრულება. ხანუმების შესრულება. ხოლო ამ ალბომის გამოსვლის შემდეგ გამოვა უკვე ის პატარა ალბომი, რომელიც უკვე თანამედროვებული სახით იქნება და ამის წინა სიტყვაობა უკვე იყო ყველა სნეულებაზე, რომელიც უკვე ფესტივალებზე ძალიან პოპულარულია და ნუ ზოგადად ქვეყანაში პოპულარულია. და მე მიხარია, რომ დღევანდელი დღიდან უკვე გვექნება ჩვენს პროგრამაში. ეს დიახ, ეს აკაპელა ვერსია, რომელსაც
ვეძახით, ასე ვთქვათ, ორიგინალ შესრულებით. სამომავლო ჩვენ შეხვედრაზე ვისაუბრე და მე პირადად იმდენად დავინტერესდი შენი ტანსაცმლის სამოსის ხაზით და ზოგადად აქამდეც დაინტერესებული ვიყავი აი ეს რაც შენ შოურუმში არის წარმოდგენილი, ფიქრობ ჩვენს რადიო მსმენელებს ძალიან გაახარებთ, აი საომალოდ კახაბერი შეგვიდა რომ შემდეგი სტუმრობისას როცა უკვე ხანუმებთან ერთად გვესტუმრება და გვექნება ცოცხალი შესრულებაც, ასევე დააწესებს ჩვენი მსმენელისთვის, ერთგული მსმენელისთვის, ერთ-ერთისთვის ძალიან საინტერესო პრიზ, ხო? ხომასია. სიამოვნებით, სიამოვნებით. გვაქვს ეს შესაძლებლობა და მით უმეტეს ძალიან מחარებს, როცა ჩვენს მსმენელს თან იმდენად აი შენი სამოსის ხაზი ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღასთან მე ვფიქრობ ძალიან ახლოს არის. იმიტომ ყველაფერი რასაც ჩვენ გვქნი არის ქართული, ჩვენი. როგორ ჩვენს ტალღაზე, ხო? ეგ מחარებს ზუსტად, იმიტომ რომ რაღაცა ჩემი ნიშა მაქვს, ჩემი მიმდინარეობა მაქვს და ყველა ჩემს პროექტს ასე ვთქვათ. იცი რა, ძალიან ბევრი საინტერესო პროექტები გაქვს, ახლა ჩვენ ნაწილები უკვე ვისაუბრეთ კიდე წინა ჩართვაში და აი ამ იდეების ავტორი მარტო შენ ხარ? თუ ყავს თქვენ ისეთი ადამიანი, ვის ასაც ძითვალისია, თუ მარტო ყველაფერს თავად ახერხებს კახაბერ? როგორც იდეის ავტორი დიახ, როგორც იდეის ავტორი ვარ მე და რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, მთელი კონტენტის შემქმნელი, თუმცა მარტო კაცი ჭამაშიც ცოდოა და აქედან გამომდინარე ეს გამოთქმა, რა თქმა უნდა, პროფესიონალი ადამიანები ჩემს გარშემო, უნიჭიერესი ხალხი, მაგალითად სამოსის სახელოსნო ხელმძღვანელია ქალბატონ ნინო ჭიღლაძე და რომელიც შესაძლებლობაც ძალიან მალე გაიგებს ფართო საზოგადოება, თუმცა ნუ ასე ვთქვათ, ხელოვნებაში, ვიწროწვეში თუ შემოქმედებაში, ასე ვთქვათ, ხალხი იცნობს, თუმცა ძალიან საინტერესო, გენიალური ადამიანი, რომელსაც რა თქმა უნდა, მაგალითად შემიძლია ვთქვა, რომ იდეა იდეათ, მაგრამ ამ იდეას უნდა შესრულება. განხორციელება, აბარა, ტელევიზიონ დასახული უნდა იყოს და პოტენციალური ადამიანების გარშე ეს არ ხდება. იგივე ის სერიალი მაგალითად, რომელიც ირაკლი კიკვაძე ბათუმელი რეჟისორი, რომელთან ერთად თქვა ჩვენ დავიწყეთ ამ საპილოტო სერიების გადაღება. იქედან სცენარები ჩემია, თქვა ორი, ერთი სცენარი თავისია. ეს ისეთი სერიალია, რომელშიც სრულიად საქართველოს ასე ვთქვათ, ვიდეოგრაფების მონაწილეობა შესაძლებელი და სასურველი პირიქით, ვინც ვიდეო კონტენტებს ქმნის. რაც შეეხება სამოსის, ნუ იდეა გასაგებია, მაღაზია, შოურუმი, თუმცა ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი რაც, ახლა ნუ შემიძლია ვთქვა, პრინციპში რაზეც მუშაობთ, ეს იქნება ასევე როგორც ბოლომდე ექსკლუზივებით დავიცალოთ. ისე როგორც ანუ არსებობს პროექტი მუსიკალური კახაბერი და ხანუმები და უკვე კახაბერის შოურუმი არსებობს, უახლოეს მომავალში წამოვა ხანუმების ცალკე ხაზი ქალებისთვის, რა თქმა უნდა, იგივე მიმდინარეობით, ასე ვთქვათ, ორი ხაზი, ერთი თავისუფალი, ერთი ისევ მეორე ძვირიანი ხაზი და შეკვეთებით, ასე ვთქვათ, და იქნება ანუ ყველა საძლევს საშუალებას იმისა, რომ ფაქტურად შეიძინოს და მოირგოს აი ეს კომფორტული სამოსი, რომელიც თქვენთან. ნამდვილად, ჩემთვის საინტერესო ეს არის, იმიტომ რომ ისევე როგორც პრინციპში მუსიკას ცდელობა მაქვს და უკვე ეს ცდელობა გრძელდება 25 წელია და უკვე ცდელობა აღარ არის, ეს უკვე ნაფიქრი და შექმნილი ნამუშევარი თემა ყველაფერი და არის მრავალფეროვანი პრინციპში მუსიკა ჩვენი ზუსტად იგივე მიმართულებით არის სამოსი და მნიშვნელოვანია კიდევ ის რომ ეს არის ძალიან კომფორტული ხარისხიანი და ტრანსფორმირებად. აჰა. რაც იმას ნიშნავს, რომ ქართველებს რაც გვიყვარს, რომ აბა ეხა ჩემებურად მიხრა, მოხრა, გამოკეთო, შეიცვალო. ყველაფერი გაითვალისწინე მოკლედ. რა თქმა უნდა, ეს უკვე ცხოვრების ცეული გამოცდილება და ნუ გამოცდილება როგორც არტისტის, იმიტომ რომ ეს სამოსი სანამ გამოვიდოდა პრინციპში, მე ეს რაღაცა წლების განმავლობაში გავტესტე, ვატარე სატესტო რეჟიმში და შემდეგ გადავწყვიტე უკვე მივეცი თავისუფლება და ასევე მივეცი სლოგანი, ასეთი ქვია, გაიზიარეთ ჩემი კომფორტი. აჰა, მაგარი სლოგანია, გაიზიარეთ ჩემი კომფორტი. კი.
შეიძლება ხმა მაღალი ნათქვამია, მაგრამ ეს ესეა. არა, რატო, ესე გამოდის ხო? ყოველთვის მისაღები. კარგი, და აი ჩვენ მე კითხე და აი თბილისში როდის გეკმა, ესეც გეცოდინება უკვე. არა? ჯერჯერობით ამ თემაზე არ მე და ანუ ეს თუმცა იქნება უახლოეს პერიოდში, ხო? ანუ კი, თბილისში ყველა ვარიანტი ანუ სახელოსნოა ჩვენი და ეხლა უბრალოდ ფიქრობთ ამ სახელოსნოს უკვე მივაბათ, ასე ვთქვათ, ის რაღაც საშუალება, ის ადგილი, სადაც შეიძლება უკვე ის კომფორტული ადგილი, რომ ეს ყველაფერი კომფორტულად გაზიარდეს, ხო? როგორც მივხვდი. რომ ჩემი სლოგანი, ასე ვთქვათ, ამართლებს. გაიზიარეთ ჩემი კომფორტი. გაიზიარეთ ჩემი კომფორტი. მოდი მოვისმინოთ ხანუმების კიდევ ერთი მუსიკალური ნომერი ორი ოდესიტყვით. არც ხოს ამბობ, არც არას. არა, ჩვეულებრივი ტექსტით, ძალიან სხვათაშორის, ძალიან კარგი სიმღერა და ამაზე შემიძლია კიდევ სიახლე ვთქვა, რომ ამ სიმღერას ასევე მალე თქვენს რადიოებში, რადიო ჰოლდინგში, ეთერში მოყვება ამის გათანამედროვებული ვერსია, რომელიც უკვე მზად არის, უბრალოდ ჯერ თავს ვიკავებ შესაშვებას, უფრო ჩასაშვებად, რადგან ჯერ გვინდა რომ ეს სიმღერები მოისმინონ ამ სახით. არც ხოს ამბობ, არც არას, ხო, ეს არის ტექსტი გრიშაშვილის და მუსიკა თამარ იშხნელის და რა თქმა უნდა ხანუმების შესრულებით უკვე ამდენი წლის შემდეგ. სხვა შორის მეამაყება ის ფაქტი, რომ ნუ ჯერ მადლობა უნდა უთხრა ამ ადამიანებს, ვინც ეს სიმღერების შექმნენ და შექმნეს და თავის დროზე, ასე ვთქვათ, მოგვასმენინეს და გააზიარეს თავის შემოქმედება. უღრმესი მადლობა ამ ადამიანებს და ჩვენ ეს გავაკეთეთ იმის გამო, რომ ისევ და ისევ შევახსენოთ ეს ადამიანები. და არ დაიკარგოს ეს ყველაფერაც, უბერებელი და უკვდავია. ნამდვილად არის უბერებელი და პრინციპში ჩემთვის აი სასიამოვნო ფაქტი ეს არის, რომ შემიძლია შევეხო თუნდაც აი ამ სახით, იმიტომ რომ აქ არაფერი ცვლილება არ არის. სანამ სხვა ექსკლუზიურ ინფორმაციებზე ვისაუბრებდე და ორი ოდესიტყვი სამომავლო გეგმებზე დარწმუნებული ვარ, რომელიც გაქვს. მე მინდა ორი ოდესიტყვით გითხრა, ხა ჩვენი გადაცემის დასაწყისში აღვნიშნე მე, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენი რადიო სტუმარი ბევრჯერ ყოფილიყარ წლების განმავლობაში ჩემს გადაცემას პირველად სტუმრობდა. აი ორი ოდესიტყვით დღეს ფაქტობრივად მთელი გადაცემა დაეთმო კახაბერის ბრენდებს, ასე ვთქვა. და მე მინდა ვისაუბროთ ბრენდი კახაბერი. ჯერ კახაცის გარიძე, შემდეგ ბრენდი კახაბერი. აი ორი ოდესიტყვით იქიდან აქამდე გზა. ანუ დაკონკრეტდეთ. ანუ აი როგორ კახაბერი. ხო, აი როგორ მივედით ამ ბრენდამდე? ბრენდი კახაბერი. და რამდენად რთული იყო ან მარტივი ეს გზა? იმიტომ ძალიან ბევრი ახალბედა მუსიკოსი გვისმენს თუნდაც და ალბათ აინტერესებს როგორ მოხდა ის, რომ დღეს უკვე ესეთი ამდენი საინტერესო პროექტი განახორციელა და უკვე ბრენდია. ზოგადად ვიტყვი, რომ ჩემი თავი როგორც როგორც საქართველოს გაიცნო, როგორც მომღერალი, ასე ვთქვათ, მასობრივად რა, ეს როგორც პროდიუსერული ნაშრომია, ეს შექმნილი პროდუქტია პოპულარობისთვის და ასე ვთქვათ, რაღაც ფორმატის გაზიარებისთვის რა, პოპულარიზაციისთვის. თუნდაც სახელი გვარის და თუნდაც ჩემი პოპულარიზაციისთვის, იმიტომ რომ მე აბსოლუტურად უამბიციო მუსიკოსი, დასარტყამ ინსტრუმენტის სპეციალისტი ვიყავი და უკვე ჩემს ქალაქში, მე პრინციპში ბავშვობაში უკვე ცნობილი ვიყავი რა. სადაც უკვე 15 წლის, 16 წლის უკვე საუკეთესო მუსიკოსებში შემიყვანა, ისეთ მე გენიოსმა მუსიკოსებმა, როგორც ყავს საქართველოს ჯაზმენები და საერთოდ არ მაინტერესებდა მართალი გითხრათ პოპ ინდუსტრია და მიმდინარეობა, თუმცა რაღაცა პერიოდის შემდეგ, სხვადასხვა ქვეყანაში ცხოვრების შემდეგ და პროდიუსერობის და მენეჯმენტის შესწავლის შემდეგ. მოსკოვშიც ვიყავი მე, როგორც ვიცი, ხო, რაღაც გარკვეული პერიოდი მე აღარ დაბრუნდი, ხო? პირველი ვიყავი ამერიკაში, იგი 93 წელს გასვლითი პროგრამა, პირველი გასვლითი პროგრამა იყო მაგ წლებში და ბათუმიდან მე და რამოდენიმე სტუდენტი ვიყავით ამერიკაში. შემდეგ ცხოვრობდი მოსკოვში, სადაც ვარსკოვებთან ერთად მომიწია მუშაობა და ჩემთვის იყო რთული მართალი გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან რთულია ჯაზმენისთვის მუშაობა პოპ მუსიკოსებთან დაკვრა. რადგან აი ამ რაღაცების გადალახვა მოხდა ჩემს ცხოვრებაში, შემდეგ უკვე პროდიუსერობიდან გამომდინარე გადაწყვეტილება მივიღე, რომ ჩემი თავი წარმედგინა, ასე ვთქვათ. თუმცა ბრენდი კახაბერამდე მაინც სადღაც წლები დაჭირა.
გამოჩირდა. ან ყველაფერს და პირველად, როცა არქიმედე არსებობდა, როგორც კახაბერი, მაშინ გამოვიდა პროექტი, ალბომი და მაშინ გავაკეთეთ, სხვა შორის მან პროდიუსერი იყო კაპიტან მარინა ბერიძე და ზოგადად არტიმეჩი საინტერესო პროექტები უკეთდებოდა, რომელიც არ გამოჩენილა, არ გამორჩა ეს სათანადოდ თქვა და იმ პერიოდში გაკეთდა ალბომი ტიფლის, რომელიც ერქვა კლიპის მაქვს სხვა შორის, ისე მიდიხარ, ისე მშორდები. ეს კლიპი გამოჩნდა გაგარაზმაძის გადაღებული არაჩვეულებრივი რეჟისორი სხვათა შორის, რომელიც იმ წლებში შეუძლებელი რამ გააკეთა ტექნოლოგიურად და მიყვარს რაღაცა, რა თქმა უნდა, რაღაც ტრენდის შემოგდება, მიყვარს რაღაცა სიახლე, მიყვარს სირთულე და ისეთი რაღაცები, რაც შეიძლება იყოს პირველი, მაგალითად ჩვენს ქვეყანაში, რა არ იყოს დედამიწაზე ეს პირველი, მაგრამ საქართველოს გულის ხო, ქვეყანას საჭიროება, რომ ვიღაცამ რაღაცა სწორი ფორმით შემოიტანოს, ან აჩვენოს, ან გადააფორმატოს, ასე შემდეგ. თუმცა ჩემი მაინც საქართველოს გარეთაც პირველია, რადგან იმიტომ რომ ის არის ქართული. და აქედან გამომდინარე შემიძლია ვთქვა, რომ ამ მიმდინარეობის შექმნა როცა მოხდა და ეს იყო პირველიც და განდაგანა, რომელიც გახდა ძალიან პოპულარული და ამით გახდა პოპულარული, ეგ იყო პირველიც და შეხება ზოგადად ფოლკლორთან და ამ შემთხვევაში ფოლკლორის გათანამედროვებული სახით წარმოჩენა. და ეს, რა თქმა უნდა, ავიღეთ ჩემ თავზე 98-99 წელი იყო და ამის შემდეგ სხვათა შორის ძალიან დიდი ხანი მომიწია შრომა იმისთვის, რომ სრული ფორმატი, ასე ვთქვათ, სწორად და პროფესიონალურად და დანაშაულის გარეშე, ასე ვთქვათ, რომ რაღაცა ისეთ არ ყოფილიყო რა, ცუდი რეაქცია ამაზე. 20 წელი დაჭირდა ალბომს, რომელიც გამოვიდა უკვე ხანუმებთან ერთად და რომელსაც ეწოდება ანიდან ჰაიმდი. თქვენ გაქვთ ეს ალბომი და უშვებთ ხოლმე სიმღერებს. კი, ეს გამოვიდა 2013 წლის 13 დეკემბერს, მივეცით რელიზი და პირველი პრეზენტაცია მაგავე დღეს ჩატარდა ლონდონში და მას შემდეგ პრინციპში დაფუძნდა, როგორც ასე ვთქვათ, ჰეშტეგიც კი შეიყვან, თქვა, ქართული ელექტროფოლკი, პრინციპში პირველი პრეცედენტი ამ სრულყოფილი, ასე ვთქვათ, შექმნილი და ნამუშევარი ალბომის გამოვიდა მაგ დროს. თუმცა მე მცდელობა მქონდა ყოველთვის 98 წლიდან და უბრალოდ არ ვიყავი კმაყოფილი, არ ვიყავი კმაყოფილი, ასე ვთქვათ, სრული ფორმატით რა. და ის, რაც ეხება შემდეგ, რაც გავაკეთეთ ბაიათები, აი რასაც ვამბობდი არტიმეთთან ერთად, იქ საინტერესო სხვა შორის მუსიკალური ნაწარმოებებია რაღაცა, რომელიც არის მე გათანამედროვებული გაკეთებული აბსოლუტურად სხვა ხედვაში, ნუ იმ დროისთვის მითუმეტეს. და ეხლა მაგებსაც უკვე სხვა სხვა ფორმატი გამო. პირველობისკენ ყველაფერი ის რომ იყოს პირველი, ის რომ იყოს კომფორტული. ისევ და ისევ ხო, მაგრამ მე კომფორტულად გძნობ თავს რა, იმიტომ რომ მე არ მიყვარს, ვთქვათ, არ მიყვარს მიბაძვა, არ მიყვარს სხვის რაღაცების გაკეთება, რა თქმა უნდა. მე მიყვარს ის ნიშა, რომელიც არის აუ. ეხა ხვალ რა ხდება? ხვალ სახში რაღაცა ის ფართი გვაქვსო, ხო? არა, ეგ არ არის გასახმაურებელი, ზოგადად ჩემი ფართები ზედ გასახმაურებელი. სხვა შორის, კარგი, მოდი. ეთქვა ეგ ეთერშმა იყო და აღარ მახსოვს, მაგრამ ვიდეო დაიდო ძალიან ისეთი მხიარული, პოზიტიური და ალბათ მაგას მოყვა ეგი ინფორმაცია. ხო, ჩვენ ისედაც ფართი გვაქვს, სულ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ანუ სამღერის სულ ერთო ვიტყავ. მეგობრები ვართ ერთად და ამიტომ ეს ჩაკეტილობა ერთმანეთთან, რა თქმა უნდა, დისტანციის და დაცვით და თავისთავად, კი, წესების დაცვით, რეგულაციების დაცვით, ზრუნავთ ერთმანეთის ჯანმრთელობაზე, მაგრამ აი შემიძლია ვთქვა, რომ არ ვიწყენთ, იმიტომ რომ ნუ აი ეხა თქვენ რა სიმღერასაც გაუშვებთ, მაგალითად, ნუ ჩემი თოვლი მოდის რემიქსური ვერსია. ხო, სანამ გაუშვებთ ეგ, მოდი სანამ გავაჟღერებდეთ ორიოდე სიტყვით, კიდე რაიმე ექსკლუზივი ხომ არ დაგვაწყდა, რომელიც შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ შეიძლება ერთში. ხო, გითხრათ, ბათუმში რაც იყო მაგალითად, ჩემი შოურუმი გაიხსნა ისე, რომ არ იყო არავინ დაპატიჟებული. და რაღაც ისე მოხდა. მეც არ გამიკვირდა ჩვენ რატო არ დაგპატიჟეთ, ხო? ფაშოს ბევრს გაუკვირდა და ზუსტად ეგ იყო გათვლა საინტერესო. რადგან ეს მე მინდა რომ არა. აბა ვინ მოვიდა გახსნათ? არა. ბომონდის სამოსი იყოს, არამედ ეს მინდოდა და ყოფილიყო და არის პრინციპში ეს ძალიან სახალხო, ისე როგორც მუსიკა. ჩემს მიერ, ასე ვთქვათ, შექმნილი მუსიკა არის სახალხო, ზუსტად იგივე მიმართულებით, ანუ სამოსიც უნდა იყოს სახალხო. ამიტომ მოხდა ეგეთი რამ, რომ უბრალოდ გაიხსნა
შოურუმის კარები და არავისი დაპატიჟება არ მოხდა. Aman გამოიწვია ზუსტად ეგ კითხვა, რომ რატომ არ დაუპატიჟეთ თქვენ და რატომ არ დაუპატიჟეთ ჟურნალისტები. Არ გაგიბრაზდნენ მერე ჟურნალისტები, მუსიკოსები, კოლეგები. ეს იყო საინტერესო გათვლა ზუსტად, ეგ იყო ჩემი საინტერესო გათვლა. სანამ გაბრაზდნენ, გაიგეს, რომ არავინ არ ყოფილა. ზოგი ალბათ გაგებუტო კიდეც, ხო? აღარ გეკონტაქტებოდა. ვერ მოასწრო, იმიტომ რომ სანამ გაიბუტნენ და სანამ გაბრაზდნენ, რომ მოიკითხეს, მიხვდნენ, რომ არავინ არ იყო დაპატიჟებული საერთოდ. და ყველა ერთმანეთის კითხვაში, რომ მე რატო არ დამპატიჟე, ან შენ დაგპატიჟე ან ზოგადად ვინ დაპატიჟა, ამან უკვე გამოიწვია ძალიან საინტერესო რეკლამა და ჩაწერა პიარი. ესეც გათვლილი იყო წინასწარ, ანუ ხო? ეს სიახლეებია მოკლედ რა, ესე ვთქვათ პიარ მიმართულებაში და ზოგადად მარკეტინგულში. შემდეგში მოდი თბილისში რომ გაიხსნება. არა, თბილისს უკვე თბილისს ვეღარ დამალავ. ამბობთ, იმიტომ რომ თბილისში თბილისში უკვე გახსნა აუცილებლად და ეს ისტორია ამ პიარის, ასე რომ მაუცილებლად მოვალთ. თუმცა ეგეც არ გაგიკვირდეთ, რომ უცებ ეგეთი ცვლილება მოხდეს, იმიტომ რომ მე მიყვარს რაღაც სიურპრიზი. საინტერესო გაცვლა მე გეთანხმები. მიყვარს ის რაღაცა სიახლეები, იგივე თუნდაც იმ სარეკლამო მიმდინარეობაში, იგივე თუნდაც პროდუქციის შექმნაში და ზოგადად შემოქმედებაში. და როდის ისვენებ? მოდი გითხარი, როდის ისვენებ? ან როგორი შენი? როცა მოკვდებით 100 წლის შემდეგ მე დავისვენებ. ეხლა კი ყველა უნდა ვიმოქმედოთ და ყველას ამას ურჩევ, რომ მოქმედებაში უნდა. მიუხედავად ესე იგი COVID-ისა, მე როგორც მივხვდი, კახაბერისთვის 2-20-იანი იყო ფანტასტიკური. წარმატებული, ნაყოფიერი და კომფორტული. ფაქტი არის, რომ მართლაც რო ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ ყველაზე გამორჩეული წელი იყო, ხო? ყველაზე პროდუქტიული წელი იყო თავისი, ნუ ბინის ჩემი, ესე ვთქვა, დამთავრებით შესვლით თბილისში ჩემს მეგობრებთან გადმოსვლით და და საოცარი წელი. ალბათ ჩვენს გადაცემაზე სტატიას ექნება, რომ კახაბერს ქონდა მარტო საოცარი 2020-იანი. სხვებისგან განსხვავებით. ჩვენს კოვიდს, ხო? კომფორტული 2020 წელი. კოვიდმა გაიარა. კარგი, და როგორ შეხვდი 2021 წელს? 2021 წელს შეხვდი არაჩვეულებრივად. ძალიან მოხარული, რომ ჩამოვედი თბილისში და შევედი ჩემს საკუთარ სახლში და უკვე მოკლედ სიახლით დაიწყო ახალი წელი და თან კარგი ფეხი მაქვს, რომ ეკლე ალბათ შენ იყავი საკუთარ სახლში, სხვას არ შეუშვერდი. ჩემთან იყო ჩემი შვილი, ჩემი პატარა შვილი, იმიტომ რომ სახლშიო შენი მეკვლეობა არ ითვლებაო, ესე მაქვს გაგემო. მე ვიყავი ბლელასთან, ზურწუმიასთან კონცერტიდან ეგრევე, ნუ უბრალოდ შანსი არ იყო სადმე რომ წავსულიყავი, იმიტომ რომ ლელასთან ადრე ვიყავი მეკვლე ხოლმე და ეხა წელს რო ჩამოვედი და ნუ ზოგადად თბილისში ვიყავი, აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა მეკვლეობა შესრულდა მანდ და კონცერტი საახალწლო კონცერტი არაჩვეულებრივი, ძალიან ლამაზი, დათო დოიაშვილის, დავით დოიაშვილის გაკეთებული. ნუ ჩემთვის ეს ადამიანი მართლაც რომ გენიალურია, თავის მონაცემებით, თავისი შექმნილი პროექტებით, თეატრით, მუსიკალურობით ძალიან მოხარული ვარ იმ ფაქტის, რომ წელს რამოდენიმე წლის პაუზის შემდეგ მივიღე მონაწილეობა, შემოთავაზება დავით დოიაშვილისგან და და ბედნიერი იქნებოდი, იმიტომ მონატრებულიც იქნებოდი ხომ კონცერტს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან პროდუქტიული წელი იყო წინა წელი, ნუ კონცერტები ძალიან ბევრი გადაიდო კიდეც, მე ვიცი, სოფლიო მასშტაბით, სადაც თქვა უნდა წასულიყავი თქვენ. ძალიან ბევრი კონცერტი გადაგვედო, თუმცა მაგასაც ვიტყვი, რომ ბათუმში მე და ხანუმებო კონცერტები ჩავატარეთ და მე საკმაოდ ბევრი კიდევ ესეთი DJ სეტი მქონდა, იმიტომ რომ რაღაცა პერიოდში მოკლედ გახაბე შენთან კორონა არ არის. სოთხილად ვიკითხე მე გადაცემისათვის კოვიდზე რას გვეტყვი მეთქი. აშკარად ეს კითხვა ბოლოსკენ უნდა გადმომიდეს. მოკლედ და ხო გავაგრძელე. აღარ კითხე. გავაგრძელე, რომ შემოთავაზება იყო და და დოის და დავით დოიაშვილის და მითხრა რომ მოდი გავიხსენოთ ის ძველი სიმღერა თოვლი მოდის, რომელიც ასევე 20 წლის წინ თუ 22 წლის წინ არის ეს სიმღერა შექმნილი დაწერილი, ტექსტის ავტორია თამარ გვანცელაძე. ეს სიმღერა უყვარს და ეს სიმღერა მე იმ პოპ, ასე ვთქვათ, პოპ მიმდინარეობიდან რასშიც პროდიუსერობა გაუწია საკუთარ თავს, მოდი ესე ვთქვათ, და აი ამ პერიოდიდან, ამ ალბომიდან ჩემთვის ყველაზე საყვარელი სიმღერაა მართლა ეს და ესეთი კარგი მოგონებები აქვს თავისი და ნუ კარგი სიმღერაა რა ერთი სიტყვით. და დღესაც სხვათა შორის
მადლობა DJ-ებს, რომლებსაც ესმით და ხვდებიან, რომ ამდენი წლის შემდეგ, ერთად 22-23 წლის შემდეგ, ეს სიმღერა იკრება სხვადასხვა კლუბებში და ეს არა კომერციულ, რასაც ეძახიან. Და დიდი მადლობა, ზოგადად მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ყველა ადამიანს, ვისაც გვერდით ჩაუვლია, კარგი გაგებით, თუ გამოუვლია, თუ თანადგომა გაუწევია და თავისი ასე ვთქვათ ელემენტარული რაღაცა მინიმალური მუხტი მიუცია. სხვა შორის მე ვცდილობ ძალიან ამ მუხტის გადაცემას და ახალი თაობისთვის და ძველი მიჩუტული თაობისთვისაც ასე ვთქვათ რაღაცა ამ დადებითი მუხტის მიცემას რა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებმა ერთმანეთს ერთად გომა და სიყვარული შეუქმნათ, კი და კომფორტი შეუქმნათ, ისევ და ისევ კომფორტის გარშემო ტრიალებს გაიზიარეთ ჩემი კომფორტი. ეს პერიოდულად უნდა ჩავძახო ხოლმე, გაიზიარეთ ჩემი კომფორტი. არ მეყოლა მეცინება რომ შენთან კოვიდი არ არის, შენ სხვა საუყაროში აბალახმა გადამოჩინა სხვადასხვა შორის აბალახმა ხო ეხა როგორ გაიყიდება შენი აბალახი სხვადასხვა შორის არის სუფთა ესეთი ბამბის და ძალიან კომფორტული, გაიზიარეთ ჩემი კომფორტი, ისე უნდა გავაზიარო. მოკლედ, ყაბალახი იკრება ისე, რომ ფარავს პირს. და სასუნთქ აპარატს ასე ვთქვათ, რომელიც ძალიან ხელს უწყობს ჯანმრთელობას. ანუ განდევნის კორონას. და კოვიდ. გავაგრძელებ ახალწელთან დაკავშირებით. ხო და დოიეშვილმა მოკლედ რომ განვიხილეთ ეგ საკითხი, რომ რა სიმღერა და რაღაცა და უნდა და ეს სიმღერა ძალიან მოკლედ დროში შევეცადე ამ სიმღერის არანაირი გადამღერება სხვათა შორის არაფერი, იმიტომ რომ ეს უკვე არის ის ვერსია იმდენად კარგი. უბრალოდ იგივე ვერსიას შეუქმენი ასე ვთქვათ მუსიკალური ბეკგრაუნდი რა მოდი ესე ვთქვათ და ჩემი ხედვით ახალი ვერსია გამოვაჩინე და დღეს სხვათა შორის ნუ თქვენთან გაჟღერდება ეს და კიდევ ერთხელ მადლობას გეტყვით მოწვევისთვის. მოგვენ დრო აგგვეწურა ხო როგორც ხდება, იმიტომ რომ კარებია ვერნე და გადით და შეგვეშვით. მინდა უსურვო ყველას ჯანმრთელობა. რაც უნდა ბანალური იყოს ეს თითქოს ამით ვიწყებთო საუბარს, ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვთქვათ ახლობელი დაავადდა და სამწუხარო ფაქტიც გვაქვს ასე ვთქვათ და ნუ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა პირველ რიგში და დანარჩენი ჩვენ კიდე ისეთი ერი ვართ. ყველაფერს შევძლებთ. აუცილებლად შევძლებთ და აუცილებლად გადავრჩებით. თავარია საზრიანობა და ურთიერთობა. მადლობა ჩვენ თავმჯდომარეებისთვის. ერთმანეთის პირველ რიგში რა და ვიყვარდეს ერთმანეთს. მე ვფიქრობ ამ ერთვეში, როგორც შევთავაზეთ, ძალიან ბევრი კიდევ ახალი იდეა და დაიგეგმება და ყვირას და ყვირას სიახლე მოგიტანოთ, იმიტომ რომ კიდე შევინახე რაღაცები რამ დღესაა. ხო და შემდეგში ესეკი ხანუმებთან ერთად გესტომრები. აუცილებლად ჩემი ანგელოზები და საჩუქრების გვექნება. ჩემი ანგელოზები, დიდი მადლობა კიდევ აი ამ ადამიანებს ესენი რომ არსებობენ და სხვადასხვა დოიაშვილი, მორჩილაძე და კიდევ ბევრი რომელიც ასე ვთქვათ ჩამონათვალია ყოველთვის იმ CD-ში რომელიც გამოვიდა კომპაქტ დისკი ამდენიმე წლის წინ ადამიანებმა რომლებმაც ასე ვთქვათ აი ნათლიებს ვეძახი რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა თუნდაც ელემენტარული რაღაცით თანადგომით და უბრალოდ აი თავისი ასე ვთქვათ რაღაცა მუხტის გაზიარებით და ჩვენთვის აი ენერგიის მოცემით რა და ეს გოგოები ეკა გურეშიძე, ანა ფილფანი, დიანა ზურაბიანი, რომლებიც მოხდნენ ამ პროექტში ჩემთან და დღეს ამდენი წელია, სხვათა შორის მინდა გითხრათ რომ 10 წელი გავიდა. 10 წელი გავიდა, რაც ჩვენ ერთად ვართ. 7 წელია რაც ალბომია გამოსული, მაგრამ წელს უკვე 10 წელი ამიტომ. მაგარი 10 წელი რომ აი ესე ერთად შეგვლოთ ჩვენ აი ეს 10 წლის შემდეგ აი ეს 4 ალბომი ბოლო წელს და სასაჩუქრე და იქნება დაწესებული ხო ალბომები ჩვენი მსმენელებისთვის. სხვათა შორის ბევრად მეტ ვაპირებთ, უფრო მეტად გაზიარებას მუსიკის აქტიურობას, ასევე ცოცხალი პერფორმანსების, სხვადასხვა მიმდინარეობაში მუსიკალურში და წელს ბევრად მეტად ასე ვთქვით, იმიტომ რომ 10 წლის იუბილე ხო, უფრო მეტ გვინდა რომ გავუზიაროთ. მოკლედ, ხომ ვერ იაქტიურებენ შენი აქტიურობა, ფაქტ საინტერესო იდეები. მე როგორც მივხვდი, წარმატებს გისურვებ. კიდევ ერთხელ ძალიან საინტერესო იყო შენი სტუმრობა, ჩემს გადაცემაში, დაგემშვიდობები და მოდი გავაჟღეროთ სიმღერა. და არ დაგავიწყდეთ, გაიზიარეთ ჩემი კომფორტი.